მოგესალმებით ბატონებო და ქალბატონებო, ბედნიერ დღეს გისურვებთ ყველას. ვიმყოფები ქუთაისში, მაღაზია ვესტერნი მდებარეობს გრიშაშვილის 41 ნომერში. ეხლა თქვენს წინაშე დევს როსის ეგრეთ წოდებული ტყვიის თოფები, ძველი სტილია, ეგრეთ წოდებული ვინჩესტერული სტილი. აი ასე იტენება ეს მოწყობილობა გადის აქედან ქვემოთ და აი ასე შემოდის და ტენის აი ასეთ სიტუაციაში. ფასები, რა თქმა უნდა, ტყვიის თოფის მიხედვით არის. ეს არის 357 მაგნუმზე ტყვია ასეთი, 3040 ლარი. ესეც 357 მაგნუმზეა, უფრო დიდი გადასატენი დიდი ხელისთვის. შესაბამისად, აი ასეთი გადასატენი აქვს. და ეს არის 45 კოლტზე. ფასი აქვს ესეთი 2680 ლარი. ხელში არ არის მძიმე. არ არის მძიმე, მსუბუქი თოფია. ძალიან ლამაზი კონდახებით არის. ესეც არის 357 მაგნუმზე, ანუ 44 მაგნუმი არის კალიბრი. ეგრეთ წოდებული. ო, აი ეს კი მაგარი მძიმეა. აუ შენ გენაცვალე. ეს მაგარი მძიმეა. აი ეს არის, ამასაც არა უშავს. ესეც არ არის მსუბუქი, მაგრამ აი 44 მაგნუმზე და 45 კოლტზე. აი ეს თოფი არის ძალიან მსუბუქი ხელში. და ძალიან კარგი სახმარე იქნება ალბათ. მე არ გამისვრია. მობრძანდით, შეიძინეთ, ისროლეთ, ბედნიერ შენაძენს გისურვებთ..